საღამოში ეს შემთხვევაში ეხზე მეკეთი კვაჭანტერაძე ვარ. ქართული დიპლომატები დიპლომატიური მისიებიდან მოდიან. თანამდებობას გოჩა ჯავახიშვილი ტოვებს, ის პირველი ელჩია, ვინც საგარეო საქმეთა სამინისტროს ვადაზე ადრე გადადგომის მოთხოვნით მიმართა საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი საფრანგეთსა და მონაკოში, რომელსაც დიპლომატიური საქმიანობის ათწლეულების გამოცდილება აქვს, ამბობს, რომ ვერ ხედავს საკუთარ რესურს და როლს იმ ვითარებაში, რაც ახლა საქართველოში ხდება. რატომ მიიღო გადადგომის გადაწყვეტილება, მიზეზებს გოჩა ჯავახიშვილი სოციალურ ქსელში გავრცელებულ განცხადებაში დეტალურად განმარტავს. ნინო სამყურაშვილი ჩაგორთვება ამ თემით პირდაპირ ეთერში, გისმენინა. დიახ, როგორც გოჩა ჯავახიშვილი თავის საკმაოდ ვრცელ განცხადებაში ამბობს, მე ჩემს როლსა და რესურსსა მიმართულებით ვეღარ ვხედავ და მას ერთი საინტერესო ფრაზა აქვს გამოტანილი: ევროპისკენ მივდიოდე და ევროპისკენ ვიცავდე თავს, ეს ყველაფერი ჩემთვის არის წარმოუდგენელი. ამიტომ გოჩა ჯავახიშვილი ამბობს, რომ მან მიმართა შესაბამის უწყებებს და საგარეო საქმეთა სამინისტროს, რომ მან ეს თანამდებობა დატოვოს, რადგანაც ის ამბობს, რომ აი ამ კანონპროექტის მიღების შემდეგ უკიდურესად ართულებს პირადად ჩემი, როგორც საფრანგეთის რესპუბლიკასა და მონაკოში საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩის მისიას. და გოჩა ჯავახიშვილი ამასთან ერთად თავის განცხადებაში ხაზს უსვამს იმასაც, რომ ას არ უნდა, რომ ეს ყველაფერი პოლიტიკური მიზნებისთვის იყოს გამოყენებული. არ მინდა ჩემი გულწრფელი აზრი პოლიტიკურ დემარშად იქნეს აღქმული ვინმე სასარგებლოდ ან ვინმე საზიანოდ, თუმცა ის ხაზგასმით ამბობს, რომ მინდა გამთავისუფლდა იმ ტვირთისგან, რომელსაც ძალიან დიდი ხანია ვატარებ და ვატყობი იმასაც, რომ ამ ყველაფერს არის, ეს ყველაფერი ჩემთვის არის რთული. ეს არის დიპლომატის განცხადება და გოჩა ჯავახიშვილი დღეს უკვე საგანგებოდ მიმართავს საგარეო საქმეთა სამინისტროს, რომ მან ეს თანამდებობა დატოვოს. მე ვეღარ ვხედავ ჩემს როლს და რესურსსა მიმართულებით. ევროპისკენ მივდიოდე და ევროპისკენ ვიცავდე თავს. ის გარემო და განწყობა, რომელიც რეინკარნირებული კანონპროექტის გამო ჩვენს მეგობრებთან და უცხოელ პარტნიორებთან ურთიერთობაში შეიქმნა, უკიდურესად ართულებს პირადად ჩემი, როგორც საფრანგეთის რესპუბლიკისა და მონაკოში საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩის მისიას. შესაბამისად უკვე მიუმართე ჩემს უშუალო ხელმძღვანელობას თხოვნით, ვადამდე შემიწყდეს დაკავებულ თანამდებობაზე უფლებამოსილება. ასევე გულწრფელად ვიტყვი, რომ პროტესტიცა და უკმაყოფილებაც არჩევნებზე უნდა გამოვხატოთ. არ მინდა ჩემი გულწრფელი აზრი პოლიტიკურ დემარშად იქნას აღქმული ვინმე სასარგებლოდან, ვინმე საზიანოდ. მინდა დიდი ხნის ყოყმანი შემდეგ გავთავისუფლდე იმ ტვირთისგან, რომელსაც ვგრძნობ ვეღარ ვერევი. თუნდაც ვწდებოდე, არ ვინანებ, მხოლოდ საკუთარი სინდისის კარნახით ვიქცევი. იმასაც ვაცნობიერებ, რომ ბევრს გულს ვატკენ ამ გადაწყვეტილებით და ამას უფრო განვიცდი. მომავალში, სადაც არ უნდა ვიყო, მუდამ ვიქნები საქართველოს ევროპული მომავლის მხარდამჭერი და გულშემატკივარი. და ჩვენ ჩავწერეთ დიპლომატები, რომლებიც სხვადასხვა დროს მუშაობდნენ ევროკავშირში სხვადასხვა მისიებში და ისინი აცხადებენ, რომ გოჩა ჯავახიშვილის ეს გადაწყვეტილება არის ღირსეული ნაბიჯი, რადგანაც დღეს ყველა დიპლომატს ძალიან კარგად ესმის საქართველოში, განსაკუთრებით ევროკავშირის ქვეყნებში, ვინც მუშაობენ, თუ რამდენად დიდი საფრთხის შემცველი არის საქართველოსთვის რუსული კანონი და რას აკეთებს ახლა ქართული ოცნება, რომ მთლიანად შემოტრიალება ხდება ევროპული გზიდან და დღეს ქართულ ოცნებას ქვეყანა მიჰყავს სწორედ რუსეთისკენ. ამიტომაც დიპლომატები ამბობენ, რომ მათ გოჩა ჯავახიშვილის მხრიდან გადადგმული ეს ნაბიჯი არ გაკურვებიათ. ამასთან ერთად მათი მხრიდან ხაზგასმით იყო იმაზეც ნათქვამი, რომ ეს ყველაფერი სავარაუდოდ ბოლო წვეთი გოჩა ჯავახიშვილის მხრიდან იყო. ის განცხადება, რომელიც რამდენიმე დღის წინ საგარეო საქმეთა სამინისტრომ გავრცელა, ეს არის 3 მაისის განცხადება ილია დარჩიაშვილის უწყების, სადაც ის მიმართავს საფრანგეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს და ამბობს იმას, რომ თქვენი შეფასებები საგარეო საქმეთა სამინისტრო წერს თავის განცხადებაში, რომ თქვენი შეფასებები საქართველოს მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით არ არის ობიექტური და ამასთან ერთად იქ წერია, რომ საქართველოს ხელისუფლებამ თავი შეიკავა, რომ საფრანგეთის მიმართ კრიტიკული განცხადებები გაეკეთებინა მაშინ, როდესაც პარიზში სამართალდამცველები მომიტინგეებს ბრუტალური ადამიანის უფლებების საყოველთაო სტანდარტებთან სრულიად შეუსაბამო მეთოდებით დაუპირისპირდნენ. და ელჩები ამბობენ, რომ ეს არის საერთოდ გაუგონარი განცხადება, ყველანაირ დიპლომატიურ პროტოკოლში ეს ყველაფერი არ ჯდება და დიდი ალბათობით გოჩა ჯავახიშვილი მართლაც მოუწია, რომ მიიღო ეს გადაწყვეტილება. რა თქმა უნდა, მთავარი მიზეზი, დიპლომატები ამბობენ, არის ის რუსული კანონი და ის გზა არაევროპული, რომელიც დღეს აქვს ქართულ ოცნებას არჩეული. ჩვენ კარგად მოგესწრებით. გოჩა ჯავახიშვილი მოიქცა ძალიან ღირსეულად.
Am etapze უკვე შეუძლებელია თავის მოტყუება, რომ საქართველოს საგარეო პოლიტიკა ისევ მიდის ევროპის მიმართულებით და ქართულ ოცნებას რაიმენაირი სურვილი ან შესაძლებლობა გააჩნია იმისი, რომ ქვეყანა ევროპული და ევროატლანტიკური მიმართულებით წაიყვანოს. მისი განცხადება, რა თქმა უნდა, არის იმისი დადასტურება, რომ შეუძლებელია დღეს რომელიმე დიპლომატს არ ესმოდეს, რა პროცესში არის შესული საქართველოს საგარეო პოლიტიკას. რამოდენიმე დღის წინ ახლა ყველა ჩვენთაგანს და პირველ რიგში საქართველოს ელჩს საფრანგეთში მოუხდა საკუთარი სამინისტროს ოფიციალური განცხადების მოსმენა, წაკითხვა, სადაც საქართველოს საგარეო სამინისტროს ჩემთა სამარცხვინოდ და ალბათ ყველა დიპლომატების სამარცხვინოდ აკრიტიკებს საფრანგეთის ხელისუფლებას და ამბობს, რომ აი ალბათ გასულ პასაჟზე, სადაც იყო ნათქვამი, რომ ჩვენ არ გავაკრიტიკებთ არ საფრანგეთის ხელისუფლებას, თუ როგორ დაიშალა იქ ყვითელი ჟილეტების დემონსტრაცია. ანუ მიუღებელი მგაბიო ყოველთ ნებისმიერ დიპლომატიურ ეთიკას თუ დიპლომატიურ პრაქტიკას თუ პროტოკოლს მიღმა გააკეთებული განცხადება. აი ეს ალბათ ჩემს აზრით იყო ბოლო წვეთი, მედია ყოველ შემთხვევაში ჩვენი სხვა კოლეგები თუ ამ გადაწყვეტას გადაწყვეტებას არ მიიღება, ყოველ შემთხვევაში თავ შეიკავებენ მაგალითად 26 მაისის სამარცხვინო მიღებების ორგანიზებისგან. კოჩა ჯავახიშვილი არის პროფესიონალი დიპლომატი, კარიერული დიპლომატია, ის წლების განმავლობაში მუშაობს საგარეო საქმეთა სამინისტროში, რაც შეეხება საფრანგეთისში მის ელჩობას, 2022 წლის 26 ოქტომბერს დაინიშნა ის ელჩად და წელიწადი და 7 თვე არის, რაც ელჩია, ანუ მას ჯერ უფლებამოსილების ვადა არ ეწურებოდა, პირიქით რამდენიმე წელი ჰქონდა დარჩენილი და კოჩა ჯავახიშვილი ახლა ითხოვს საგარეო საქმეთა სამინისტროსგან და ხელმძღვანელობისგან, რომ ეს უფლებამოსილება ვადაზე ადრეშე წყდეს. ვნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს საგარეო საქმეთა სამინისტრო და როგორი იქნება ილია დარჩიაშვილის უწყების პასუხი. ჯერჯერობით საგარეო საქმეთა სამინისტროს ამ განცხადებაზე პასუხი არ გაუცია. მადლობა, ნინო სამპურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და რა პასუხი ექნება ევროკავშირის ქართული ოცნების ხელისუფლების გადაწყვეტილებაზე, როგორია საერთაშორისო პარტნიორების რეაქციები თბილისში მომხდარ თავდასხმებზე. ევროკავშირის ელჩი ევროპისაგან მკაცრ ნაბიჯებს არ გამორიცხავს. პაველ ხერჩინსკი კიდევ ერთხელ მიმართავს ხელისუფლებას, გაიწიოს უკან კანონი, რომელიც ქვეყნის ევროინტეგრაციას უქმნის საფრთხეს. დიპლომატმა განცხადებები რუსთაველის თეატრში გააკეთა, სადაც ევროპის დღე აღინიშნება. ნინო ჩივაძე ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში და ჰერჩინსკის განცხადებებს ის უფრო დეტალურად გაგვაცნობს. გისმენინა. ასეთი მკაცრი და პირდაპირი ევროკავშირის ელჩი შეიძლება ითქვას, რომ აქამდე არ ყოფილა. მან პირდაპირ მოუწოდა საქართველოს ხელისუფლებას, რომ არცერთ შემთხვევაში არ უნდა იქნას მიღებული რუსული კანონი, ვინაიდან ეს ყველაფერი ცუდად აისახება ევროინტეგრაციის გზაზე და ის პრინციპში საუბრობს იმ მოსალოდნელ შედეგებზე, რომელიც შეიძლება მოყვეს ქართული ოცნების გადაწყვეტილებას. ჩვენი მთავარი კითხვა იყო, ცხადია საფრთხე ექნება თუ არა ვიზა ლიბერალიზაციას, რომელზეც აქტიურად საუბრობენ უკვე ევროკავშირში, მათ შორის ევროპარლამენტში. პაველ ჰერჩინსკის თქმით, მას ახლა წინასწარ არ სურს ამ სამწუხარო მოსალოდნელ შედეგზე საუბარი, თუმცა მისი თქმით, თუ ქართული ოცნება ჯიუტად გააგრძელებს საკუთარ ნაბიჯებს და მიიღებს გადაწყვეტილებას და დაამტკიცებს რუსულ კანონს, ყველაზე მკაცრი მექანიზმი ცხადია იქნება ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერება. ის ყურადღებას ამახვილებს იმაზე, რომ ქართველი ხალხი ახლა არ უნდა დაისაჯოს საქართველოს მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილებებით და ის ამბობს, რომ გააგრძელებს მუშაობას ხელისუფლების ბასთან იმისათვის, რომ დაარწმუნოს მართველი გუნდის წარმომადგენლები, რომ რუსული კანონი ნამდვილად ეწინააღმდეგება ევროინტეგრაციის პრინციპებს. გარდა ამისა, დღეს პაველ ჰერჩინსკი საუბრობს ძალადობებთან დაკავშირებით, რომელიც ჩვენ ვნახეთ ბოლო დღეების განმავლობაში გუშინ თავს დაესხნენ ოპოზიციის, მესამე სექტორის, მედიის წარმომადგენლებს. თავს ესხმიან ყველას, ვინც უბრალოდ აკრიტიკებს რუსულ კანონს და არ მოსწონს ქართული ოცნების გადაწყვეტილებები. პაველ ჰერჩინსკის თქმით, საქართველოს აქვს უკვე ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი და ის ზალადობები, რაც ქვეყანაში ხდება, არის მიუღებელი და შეიძლება ითქვას, რომ პასუხისმგებლობას ამ ყველაფერთან დაკავშირებით აკისრებს საქართველოს ხელისუფლებას. პირდაპირი იყო დღეს დიპლომატი საკუთარ მოწოდებებში, კანონი არ უნდა იყოს მიღებული, პირდაპირ საუბრობდა იმ მოსალოდნელ შედეგებზე, რაც შეიძლება ჩვენ უკვე, რაც შეიძლება ევროკავშირმა გადაწყვიტოს საქართველოსთან დაკავშირებით და მისი თქმით, როცა ეს გადაწყვეტილება საბოლოოდ იქნება ქართული ოცნების მხრიდან მიღებული, უკვე ევროკავშირის წევრ 27 ქვეყანას მოუწევს მაგით
ხედის ირგვლივ დაჯდომა და მსჯელობა, თუ რა ნაბიჯები შეიძლება გადაიდგას ამ შემთხვევაში საქართველოსთან მიმართებით. დღევანდელ ღონისძიებას უნდა ითქვას, რომ ესწრებიან მეკატში დავინახე რამდენიმე წუთის წინ, მათ შორის მოვიდა სალომე ზურაბიშვილი, საქართველოს პრეზიდენტი, ასევე ევროკავშირის წარმომადგენლობა, ევროკავშირის ელჩი, დიპლომატიური კორპუსის წევრები, მესამე სექტორის წარმომადგენლები, ოპოზიციის წევრები და მიუხედავად იმისა, რომ დღეს დაპატიჟებულები იყვნენ აქ ქართული ოცნების ლიდერები, მართველი გუნდიდან ევროპის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებაზე არც ერთი მათგანი არ გამოჩენილა. ძალიან შეშფოთებული ვარ ბოლო დროინდელი მოვლენებით, რომლებიც სიტუაციას ძალიან ართულებს. ჯერ კიდევ არის დრო, რომ მოხდეს პროგრესი და ჩვენ ძალიან გვინდა, რომ საქართველომ წარმატებას მიაღწიოს და გადაინაცვლოს ევროინტეგრაციის ახალ ეტაპზე, მოლაპარაკებების დაწყებაზე. ეს უკვე მოხდა უკრაინასა და მოლდოვის შემთხვევაში და ჩვენ მათ უნდა დავეციოთ. სწრაფად უნდა ვიმოქმედოთ და ჩვენ ძალიან მჭიდროდ უნდა ვიმუშაოთ საქართველოს ხელისუფლებასთან ამის მისაღწევად. თუმცა ამისთვის შე უნდა მოვაგოროთ იმ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის პრობლემა. როგორც ევროპელმა ლიდერებმა ერთხელ აღნიშნეს, ეს კანონპროექტი არ შეესაბამება ევროპულ ღირებულებებს და იმედი გვაქვს, რომ ჯერ კიდევ არის დრო, რომ ეს კანონპროექტი უკან იქნას გაწვეული და ის არ იქცეს კანონად. ამავე დროს 6 თვე გავიდა გაფართოების შესახებ ბოლო მოხსენების გამოქვეყნებიდან. 9 ნაბიჯი დაუწესდა საქართველოს, რომლებიც უნდა შესრულდეს, რათა ქვეყანამ წინ წაიწიოს და ჩვენ ახლა გვჭირდება აჩქარება, რათა ეს 9 ნაბიჯი შესრულდეს. ჩვენ არაერთხელ დავაფიქსირეთ, რომ კანონი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ არის დაბრკოლება საქართველოს ევროინტეგრაციისთვის. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ჯერ კიდევ არის დრო, რომ ეს კანონპროექტი გაწეული იქნას ან სერიოზულად იქნას შეცვლილი. ვენეციის კომისიას თხოვეს, რომ წარმოედგინა თავისი მოსაზრება და ჩვენ ველოდებით, რომ ეს მოსაზრება ძალიან მალე გამოქვეყნდება. ამიტომ იმედი მაქვს, რომ საპარლამენტო პროცედურების საშუალებით ეს კანონპროექტი არ იქცევა კანონად. რაც შეეხება ნეგატიურ შედეგებს, მე ვწუხვა, რომ თქვენ ასეთი შეკითხვის დასმა გიწევთ. ჩვენ აქ ვართ იმის უზრუნველსაყოფად, რომ საქართველომ წარმატებას მიაღწიოს ევროინტეგრაციის გზაზე, რაც ქართველი ხალხის უმეტესობის ნებაა. ამიტომ იმედი დავიტოვოთ, რომ ეს კანონი არ იქნება მიღებული და ჩვენ არ მოგვიწევს საუბარი შესაძლო ნეგატიურ შედეგებზე. ჩვენ არაერთხელ გვითქვამს მკაფიოდ და ნათლად, რომ დაშინების, მუქარის, ძალადობის ნებისმიერი ფაქტი ნებისმიერ გარემოებაში არის აბსოლუტურად მიუღებელი. ეს უნდა შეჩერდეს დაუყოვნებლივ. მე მხოლოდ შემიძლია გავემეორო ის, თუ რა თქვა გენერალურმა დირექტორმა თბილისში ვიზიტის დროს. ტემპერატურამ უნდა დაიწიოს, უნდა დაიწყოს სერიოზული საუბარი, რადგან საქართველოსთვის მნიშვნელოვანია ევროინტეგრაციის გზაზე წინსვლა. ამიტომ დაშინების, მუქარისა და ძალადობის ადგილი დემოკრატიაში არ არის, მით უმეტეს კანდიდატ ქვეყანაში. ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი. დრო არის ძალიან ცოტა, უნდა იქნას კონკრეტული ნაბიჯები გადადგმული. ეს არის გზავნილები ევროკავშირის ელჩის მხრიდან საქართველოს ხელისუფლების მისამართით. ამ წუთებში მიმდინარეობს რუსთაველის ეროვნულ თეატრში ღონისძიება, ევროპის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება და დღევანდელ ღონისძიებაზე წარსდგება, მათ შორის საქართველოს სახელმწიფო სიმფონიური ორკესტრი ნიკოლოზ რაჭველის ხელმძღვანელობით, ასევე ანიტა რაჭველიშვილი წარსდგება დღეს საზოგადოების წინაშე და სხვა ცნობილი სახეები. ისინი კიდევ ერთხელ დააფიქსირებენ პოზიციას, რომ საქართველოს მომავალი არის ევროპაში. როგორც უკვე გითხარი, დღევანდელ ღონისძიებას ესწრება ყველა, ქართული ოცნების გარდა. ცოტა ხნის წინ ღონისძიება შემოუერთდა მათ შორის სალომე ზურაბიშვილი, საქართველოს პრეზიდენტი, და მიუხედავად იმისა, რომ ოფიციალური მიპატიჟება გაგზავნილი იყო საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლების მისამართით, როგორც ჩანს, მართველმა გუნდმა გადაწყვიტა, რომ ისინი არ ყოფილიყვნენ სხვა საზოგადოებისთვის ცნობილ სახეებთან ერთად, ოპოზიციის, მესამე სექტორის წარმომადგენლებთან ერთად, და უბრალოდ გადაწყვიტეს, რომ დღეს ევროპის დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებას არ დასწრებოდნენ. მადლობა. ნინო ბალანჩივაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში და ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ თავს დაესხნენ გიორგი მუმლაძეს. მუმლაძის ახლობლები და ოჯახის წევრები ყვებიან, რომ მას მარნეულში საკუთარ სახლთან უცნობი ნიღბიანი პირები სასტიკად გაუსწორნენ. თავდამსხმელებმა გიორგი მუმლაძეს ტელეფონით წაართვეს.
ფიზიკური ანგარიშტორების მუქარის დაშინების და დაკავებების მიუხედავად სამოქალაქო საზოგადოება თავისუფლების დასაცავად ისევ ერთიანდება. შეკრების მთავარი ადგილი ისევ რუსთაველის გამზირია. 11 მაისს კი თბილისში მასშტაბური დემონსტრაცია დაგეგმილი რუსული კანონის წინააღმდეგ. გამოდიან სტუდენტები, სამოქალაქო სექტორი, დასავლური პოლიტიკური პარტიები, სხვადასხვა პროფესიისა და თაობის ადამიანები. შეკრება დაანონსებულია სამ სხვადასხვა ადგილას თბილისში, საიდანაც მსვლელობებით უკვე ევროპის მოედნისკენ გადაინაცვლებენ. დათუნა კობიძე ჩაგორთვება პირდაპირ ეთერში გისმენთ. სადება მასშტაბური საპროტესტო აქციისთვის უკვე დაწყებულია. ხელოვანები, სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, რიგითი მოქალაქეები, პოლიტიკოსები, არასამთავრობო ორგანიზაციები 11 მაისს, შაბათს, 7 საათზე შეიკრიბებიან სამ სხვადასხვა ლოკაციაზე, კერძოდ კი პირველი რესპუბლიკის მოედანზე, მარჯანიშვილის მოედანზე და სამასი არაგველის მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე და შემდგომ მსვლელობით ევროპული მარშით გადაინაცვლებენ უკვე ევროპის მოედანზე, სადაც კიდევ ერთხელ მკაფიოდ გააგონებენ ხელისუფლებას საკუთარ ხმას და ეტყვიან არას რუსულ კანონს. დღეს ჩვენ ვესაუბრეთ ხელოვანებს, იმ ადამიანებს, ვისი საპროტესტო ხმაც საკმაოდ კაფიოდ ისმის მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და რომელთა პოზიციაც საზოგადოებამ კარგად იცის, მათ შორის ხელისუფლებამაც, და ეს ადამიანები სოლიდარობას უცხადებენ იმ ახალგაზრდებს, რომლებიც თითქმის ერთითვეა უწყვეტი პროტესტით ცდილობენ, რომ გააგონონ საკუთარი ხმა ხელისუფლებას, რათა გაიწვიოს რუსული კანონი ქართულმა ოცნებამ და ყველა ახლა ერთბაშად დაახდება, რომ რაც არ უნდა მოიმოქმედოს ხელისუფლებამ და მათი დაშინების მცდელობის მიუხედავად და ახალგაზრდების გაშავების მიუხედავად, ხელისუფლების ყველა ამგვარი მცდელობა პირიქით საპირისპირო შედეგს გამოიღებს. ცემის აღარავის აღარ ეშენია, მithumetes ჩვენ და მithumetes იმ ხალხს, ვისაც ეს ნანახი აქვს უკვე და ეს მეთოდები უკვე ძალიან კარგად ვიცით. ჩვენ ეს არის ხელისუფლების ფარტხალი უკვე და არანაირ შედეგს არ გამოიღებს ეს. 11 მაისს ჩვენი ახალგაზრდების და არამხოლოდ ახალგაზრდების, უკვე იმ ხალხის, მთელი საქართველოს ჩართულობა ევროპის მარშზე ნამდვილად იქნება გადამწყვეტი და დავანახებთ ყველას ევროპასაც და მათ შორის რუსეთსაც და რუსულ მთავრობასაც, რომ მათი არ გვეშინია პირველ რიგში და ევროპას დავანახებთ, რომ ჩვენი გზა მართლა მათთან არის. ძალიან ამაყი ვარ იმ ყველაფრით, იმ ყოფის გამო რასაც ვუყურებ ქართველმა ხალხმა, როგორი ზრუნვა და სიყვარულიც გამოიჩინა ერთმანეთის და სამშობლოს მიმართ. არ ეგუებიან და არ ვეგუებით არაფერს, არაფერს არ გვეშინია, იმიტომ რომ ძალიან ძალიან ბევრნი ვართ. 11 მარტის აქციას რა შეეხება, მე სამწუხაროდ ვერ ვიქნები და ძალიან გული მწყდება. ვინაიდან საქართველოში არ ვიქნები, მაგრამ ყველას ვთხოვ და მოუწოდებ, რომ აუცილებლად გამოვიდნენ და დააფიქსირონ მათი აზრი, ვინაიდან ყველა ადამიანის აზრი მნიშვნელოვანი და გადამწყვეტია ამ სიტუაციაში. რუსული კანონი კი არა, რუსეთი არ მინდა და რუსული კანონი მინდა მე. გამორიცხულია, რაც გინათ ის გააკეთეთ. მეორე, პირველად ხო გითხრეს ხალხმა, ახალგაზრდებმა, ულამაზესებმა, რა ახალგაზრდები მოვიდნენ ახლა, აშოტილები, ფეხები, გოგოები, ომოდიან ბიჭები, ულამაზესი თაობა. არ ცხენია რომ უდგეხა ამ თაობას, რომელიც უკვე ორი კვირა თუ 20 დღეა დგანან ამ ყინვე სიცივეში, წვიმაში და შეკით ძაღლებს უსე. ეს არასწორი მოქცევაა. გიქხრეს ერთხელ, რა არა, უკან რატო აბრუნებდება, რატო აღიზიანებ ამ ულამაზეს თაობას. სიტყვა ქართული უნდა მივაწვდინოთ ამ ყრუსა და ბრმამთავრობას. ბოდიში თქვენთან, როგორ მოგეცი თქვენ ხმა, როგორ მინდოდა რომ თქვენ მოხვედით, მე თქვი შეიცვალა რაღაცა, თქვენ გადაემტერეთ ახალგაზრდობას. ახალგაზრდობა მე უნდა წამოვდგე, არ შემილია. ახალგაზრდებო, ჩემი იმედი ყოველთვის გქონდეთ, იმიტომ რომ მე ყოველთვის გქონდა თქვენი იმედი. თქვენი ახალგაზრული ძალა არის ის, რაც გადაარჩეს ჩემს სამშობლოს. ოღონდ შრომა საჭირო. ჩემო ძალიან არა ძვირფასო მთავრობის წარმომადგენლებო, ბატონი ბიძინა ივანიშვილის თამადობით.
თქვენ არღვევთ კონსტიტუციას, თქვენ არღვევთ კანონს, თქვენ არანაირი გამჭვირვალობა არასდროს არ გქონიათ, არც გაქვთ, ტყუილით მოხვედით, ტყუილებით ხართ და ტყუილით გინდათ გააგზელოთ ამ ქვეყანაში ბრძანებლობა და ყოფნა და ტოტალური კონტროლი არ გამოგივათ, შემოკარგებო, არ არსებობს გაუმჭვირვალე ადამიანების ბურუსით მოცული გამჭვირვალობის მე არ მჯერა. ამ გამჭვირვალობას მივყავართ, ისეთ ნისლში შევყავართ, სადაც საერთოდ ვეღარაფერს ვეღარ დავინახავთ და უფსკრულის პირას მისულები ისე გადავიჩეხებით, მომკითხავი არ გვეყოლება. ამიტომ 11-ში, 11 მაისს სრულიად საქართველო, სრულიად ქვეყანა უნდა დადგეს ფეხზე და გამოვიდეს გარეთ. აი ამ ბოროტების დასამარცხებლად. სჯობ სიცოცხლესა ნაძრახსა, სიკვდილის სახელოვანი ბოროტსა ძლია კეთილმან არსება მისი გრძელია. გამარჯვებამდე. 11 მაისის გარდა საპროტესტო აქცია დაანონსებულია რუსული კანონის საკომიტეტო განხილვამდე ერთი დღით ადრე. მოქალაქეები შეიკრიბებიან რუსთაველის გამზირზე პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე ღამის 10 საათზე და აპირებენ იქ მათ შორის ღამის გათევასაც. მანამდე კი დღეს პრეზიდენტის ინიციატივით ევროპის დღესთან დაკავშირებული კონცერტი გამართება ათონელის ქუჩაზე პრეზიდენტის რეზიდენციასთან, სადაც დასწრება ნებისმიერ მსურველს შეეძლება. მადლობა, დავით კობიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ევროპის დღეს ოცნების ხელისუფლებამ ტერორი მოუწყო საკუთარ ხალხს, ასე აფასებს ოპოზიცია თავდასხმებს. ერთობლივი განცხადება რუსთაველის თეატრის წინ გაკეთდა. პოლიტიკოსები მოუწოდებენ საზოგადოებას შეუერთდნენ 11 მაისს ევროპის მარშს და უარი უთხრან რუსეთის გეგმებს საქართველოში. გუშინ ქართულმა ოცნებამ სწორედ ევროპის დღის საწინააღმდეგო მოქმედებები განახორციელა. მან გამოუცხადა ტერორი საკუთარ მოქალაქეებს. გუშინ მან ცალსახად აჩვენა საზოგადოებას, რომ მას არ შეუძლია განსხვავებულ ადამიანებთან, განსხვავებული პოლიტიკური ხედვის ადამიანებთან თანაარსებობა. უფრო მეტიც, ის გადასულია ტერორზე, ძალადობაზე. და ჩვენ დღეს დავინახეთ, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი აბსოლუტურად ვერ გრძნობს პასუხისგებლობას და დაკავებულია პოლიტიკური შურისძიებით. იმიტომ რომ იოლად ახერხებს აქციაზე მშვიდობიანი აქციის მონაწილეების იდენტიფიცირებას, მაგრამ ვერ ახდენს იმ მოძალადეების იდენტიფიცირებას, რომლებიც პოლიტიკური პარტიების აქციის მონაწილეების დევნას და ცემას ახდენენ ამ ქვეყანაში. ამიტომ ჩვენ არ დავთმობთ ერთ ნაბიჯზეც ევროპულ ღირებულებებს, ჩვენ ევროპულ მომავალს ვიქნებით მტკიცედ და ერთიანად ევროპული ღირებულებების და საქართველოს დაცვის სადარაჯოზე. ქუთაისში თეთრ ხიდზე ქალაქის ჰიმნის თანხლებით საქართველოსა და ევროკავშირის დროშები გადმოფინეს. სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებმა ამ ფორმით რუსული კანონპროექტი გააპროტესტეს. შეკრებილების თქმით, ეს არის გზავნილი ქუთაისიდან და კიდევ ერთხელ ხელისუფლებას მოუწოდებენ გაიწიოს კანონი, რომელიც შეაფერხებს ქვეყნის განვითარებას. დღესვე აქციის მონაწილეები ქუთაისის ქუჩებში მსვლელობას გამართავენ და მოქალაქეებს აქტიურობისკენ მოუწოდებენ. ირაკლი ბაჩიბერაძემ გადაიღო აქცია, ის ახლა პირდაპირ ერთერში ჩაგვერთვება გისმენ დიდებ. კი, ევროპას არარუსულ კანონს ეს გზავნილი ქუთაისიდან ხელისუფლების მიმართ კიდევ ერთხელ გაჟღერდა. რუსული კანონპროექტის მოწინააღმდეგეება ისტორიული თეთრი ხიდიდან. საქართველოსა და ევროკავშირის დროშები გადმოკიდეს, ფერადი კვამლი გაუშვეს და ოცნების ხელისუფლებას მოუწოდეს, რომ მეორე მოსმენით მიღებული რუსული კანონპროექტი უკან გაიწვიონ და ის კანონად არიქცეს. აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ არსებული კანონპროექტი ანტიევროპული და ანტიდასავლურია და ის ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს ხელს უშლის. ქუთაისში აქციები გრძელდება, 23-ე არის დღეს, რასაც ხედავთ და ვითვლით. დღეს ჩვენი დღე განსხვავებულად დაიწყო. ქუთაისის თეთრი ხიდიდან გადავფინეთ დიდი ევროკავშირის და საქართველოს დროშები, ასევე ჩვენი მთავარი მესიჯი გავაგზავნეთ დიდი ბანერით არარუსულ კანონს. უკვე მეორე ნაწილში დღეს საღამოს გავაგზავნებთ მსვლელობას ქუთაისის ქუჩებში იგივე მოწოდებით არარუსულ კანონს. ხმალ აღარ იარსებებს ჩემნაირი ორგანიზაციები, რომლებიც სამოქალაქო პასუხისმგებლობაზე, განათლებაზე მუშაობს და ჩვენ, რომლებიც
ყოველდღიურად გრანტებს ვახორცელებთ იმისთვის, რომ სამოქალაქო პასუხისმგებლობა გავზარდოთ საზოგადოებაში. ფიზიკურად ვეღარ შევძლებთ ამ საქმიანობის განხორციელებას. არა იმიტომ, რომ დასმენების კანონს აკანონებს ეს დასმენების წესს, ადამიანებს აპირისპირებს ერთმანეთს და რაც მთავარი არის, მივყავართ სიბნელისკენ და ამაში არაფერი ნათელი არ არის. ქუთაისი ოდით რამე მიიჩნევა ევროპულ ქალაქად. შესაბამისად მოსახლეობის უდიდესი ნაწილი მე დარწმუნებული ვარ, უარსეუბნება ამ კანონს. კანონი, რომელიც ძალიან გვაშორებს ევროპასთან ამ პერსპექტივასთან, რომელიც საქართველოს გაუჩნდა და გვაახლოებს რუსეთთან. კანონი, ეს კანონი მოსწონს მხოლოდ რუსეთს. შესაბამისად მხოლოდ ამიტომ უნდა გაუჩნდეს საქართველოს მოსახლეობას პრეტენზია და პროტესტის გრძნობა. ამიტომ უნდა გაჩნდეს, რომ მხოლოდ რუსეთი ვიჭერს ამ შემთხვევაში უფრო სწორად უჭერს ხელისუფლებას ხარს. შესაბამისად ქუთაისიდან თეთრი ხიდიდან ჩვენ კიდევ ერთხელ უთხარით რუსულ კანონს არა. ქუთაისში უწყვეტი პროტესტი გრძელდება. სხვადასხვა პროფესიის, სხვადასხვა თაობის მქონე ადამიანები უკვე სამი კვირა ხელისუფლებას მოუწოდებენ, რომ რუსული კანონპროექტი უკან გაიწვიონ. მადლობა. ირაკლი ვაჩიბერაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში ქუთაისიდან. რუსული კანონის გაპროტესტების გამო ხელისუფლების სამიზნეები გახდნენ ბაიკერები. ათობით ბაიკერს დილი დაზიანებული დახვდა საკუთარი მოტოციკლი. ყვებიან, რომ მათ უზიანებენ სავარძლებს, უჭრიან სადენებს, მუხრუჭებს, საბურავებს. გარდა ამისა, გადაადგილებისას პოლიცია აჩერებს, საბუთების მოთხოვნის შემდეგ ფოტოებს უღებენ და დამატებით კითხვებს უსვამენ აქციებში მონაწილეობაზე. ბაიკერები დარწმუნებულები არიან, რომ ეს რუსული კანონის საწინააღმდეგო აქციებში მათ აქტიურობას უკავშირდება. ნინო მაჩაბელი ჩაგორთება პირდაპირ ეთერში, გისმენინ. ეხ ორთვლიანთა მარშის აქტივისტები, ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ყველაზე გამორჩეულები იყვნენ რუსული კანონის წინააღმდეგ გამოსულ აქტივისტებს შორის. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც მთელი ქალაქის ტერიტორიაზე მოტოციკლეტებითა და სკუტერებით გადაადგილდებოდნენ და საბოლოოდ საკუთარ მარშს ასრულებდნენ ქვეყნის მთავარ გამზირზე, რუსთაველზე. და სწორედ როგორც ჩანს, ხელისუფლებამ ადამიანების წინააღმდეგაც ამოძრავა რეპრესიები, ამოქმედა რეპრესიები, როგორც ისინი ამბობენ. დღეს დილით და დღის განმავლობაში უკვე უზიანებენ ამ ადამიანებს მოტოციკლებს, უჭრიან სადენებს და მუხრუჭებს უზიანებენ. თუმცა ეს ადამიანები პირდაპირ ამბობენ, რომ ამით ვერ დააშინებენ მათ და კით ეს ხელისუფლების მხრიდან, რასაც აკეთებენ, იქნება მათი გაერთიანების კიდევ ერთი მიზეზი. გარდა ამისა, ამოქმედებულია საპატრულო პოლიციაც. ისინი აჩერებენ ყველა იმ მოტოციკლისა და სკუტერის მძღოლს, რომლებიც ქალაქში გადაადგილდებიან და ეკითხებიან ერთადერთ რამეს: ხომ არ იყვნენ ისინი აქციაზე? იმ შემთხვევაში, თუ ისინი დაადგენენ, რომ ეს ადამიანები იყვნენ აქციაზე და იღებდნენ ორთვლიანთა მარშის მსვლელობისას მონაწილეობას, მაშინ მათ 1000 ლარით აჯარიმებენ. ჯარიმის ჩაბარება ხო ნიშნავს ჯარიმის აღიარებას? პროგრამაში ხო გეჩაკოსობი ჯარიმა იწერება და საჩივდება მე. ახლა თქვენი საჩივდება და ჩვენ საქართველოსში რომელი მიდის ბოლომდე? ანუ საქართველოს სასამართლო არ გვაქვს. მე ყავს მოწედი. ბანკში არ გამომიყენებია მე. ეხლა რომ გამოვაყენებ. შეიძლება გამოჩეკილო. იმიტომ რომ რეპრესიები ქუჩაში რო ხალხს ხსენენ, იმაზე რატო არ გვაქვს რეაგირება? სანაპიროზე მიდიოდი, პატრული დამეწია, სიგნალები დამეწია და მოპედი გააჩერე, გადააყენეო რა და რო გავაჩერე. ერთი კითხვა ქონდათ რა, სადიყავი ერთი კვირას უკან საღამოს. რა თქმა უნდა, მე ვიპასუხე, მე 10 წუთი გაგზავნა ჩვენი საუბარი, რაღაცის გადამოწმება უნდა და ვიღაცის ზარცელოდებოდნენ და ჩემთან ერთად სხვას გააჩერეს რა, ისე გააჩერეს, რომ რაღაცა ცოტა უცნაური იყო რა და ნუ მივხვდით რა, რომ აქციებზე რო დაუდივართ და რო ვაპროტესტებთ ამ რუსულ მთავრობას, მივხვდით რომ მაგიტომ გაგვაჩერეს. ზოგს ვინც აქციაზე იყო და ვინც იყან იმ მომენტში იყო, ბევრს 1000 ლარიან ჯარიმას დაუწერეს. მოდივარ კორპუსთან და ქვემოთ დამხვდა ჩემი მოტოციკლი, უბრალოდ აწეული და გადაადგილებული სხვა ადგილას. ესეც ძალიან სუფთად, ლამაზად და თითქოს შეუმჩნევლად. როდესაც დავიწყე გადაადგილება, მოშვებული იყო მუხრუჭები აბსოლუტურად ყველა ტროსი, წინაც უკანაც, და ეს უკვე მხოლოდ სვლის დროს შეუმჩნია. ასევე სარკეები იყო მორჩეული, სხვა ხუთ ბაიკერს, რომელიც ჩართული იყო სვლელობებში, გადაუჭრეს სავარძლები და ასევე მუხრუჭები. ამ წნეხით ისინი ჩვენს სიმტკიცეს და ერთობას უფრო აძლიერებენ, ვიდრე ასუსტებენ. დაახლოებით 3 საათი იყო, რომ სახლში ვიყავი ჩემთვის შვიდა წნარად, ვიჯექი ჩუქისანთებული იყო, ანუ რაღაცა სიტუაცია ისეთი იყო, რომ სახლში არ უნდა იყო, მაგის არ იყო, ანუ ყურხეში ან თუნდაც გვეძინა
და მესმის რაღაც კაპატკობების ხმა. დექი უნდა გავსულიყავი და ამ დროს თან ზაღმას დაიწყო ყეფა. როგორცაც ამ ყეფაზე დაფრთხა ის ვინც აქტივდა ამ საქმეს, კარები ჩაკეტილი იყო და სანამ გავედი როგორცაც გაიქცა. დავინახე რომ იყო საბორძელი დაჭრილი, ტროსები გადაჭრილი მუხრუჭის და გაზის და კიდე რაღაც სხვა კაბლები გადაჭრილი ამასთან ერთად. მოტოციკლეტების დაზიანების ფაქტთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ეს ადამიანები დაუკავშირდნენ პოლიციას, იყვნენ ადგილზე მისულებიც, როგორც ისინი ამბობენ, თუმცა დაწყებულია თუ არა გამოძიება, ეს ამ დროისთვის ჩვენთვის არის უცნობი. ველოდებით შინაგან საქმეთა სამინისტროსგან დადასტურებას ან უარყოფას ამის შესახებ. თუმცა ერთი რამ არის სათქმელი, რომ ორთვლიანთა აქციის მონაწილეები პირდაპირ ამბობენ, რომ ამით ქართული ოცნება მათ ვერ დააშინებს. ობა ნინა მაჩაბელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ფიზიკური ანგარიშწორება, ძალადობა, მუქარა დაკავება, ოცნების უცვლელი ხელწერა და სამსჯელო ოპერაცია რუსული კანონის გაპროტესტებისთვის. სამიზნეები: ოპოზიცია, აქტივისტები, პოლიტიკოსები, ახალგაზრდები, დიპლომატები და ახლა უკვე ბაიკერები, ყველა ვინც ქვეყნის გარუსების წინააღმდეგია. პასუხისმგებლობას ხელისუფლება ზონდერჯგუფების ქმედებებზე იხსნის. ამტკიცებენ, რომ გამოძიება დაიწყეს, თუმცა ამ დრომდე დაზარალებულებთან გამომძიებლები არ მისულან, არ დაუკითხავთ არც ნაციონალური მოძრაობის წევრი დიმა ჩიქოვანი და არც დიპლომატი გია ჯაფარიძე, რომლებიც მძიმე დაზიანებების გამო ისევ კლინიკებში რჩებიან. ჯაფარიძესაც და ჩიქოვანსაც წუხელ უცნობი პირების სახლთან დახვდნენ და ფიზიკურად გაუსწორდნენ. თავდასხმის სამიზნეები: მათ გარდა იყვნენ სამოქალაქო აქტივისტი ლაშა ღვინიანიძე, ცოტნე ფარელიშვილი, სახლში მიუვარდნენ ოპოზიციონერ პოლიტიკოს გიორგი ონიანსაც, თუმცა სახლში მხოლოდ არასრულწოვანი შვილი იმყოფებოდა. დღეს ასევე ცნობილი გახდა, რომ თავს დაესხნენ კიდევ ერთ ადამიანს, რომელიც რუსული კანონის საწინააღმდეგო აქციების აქტიური მონაწილეა. ნიღბიანი ტიტუშკების სამიზნე დიჯეი გიორგი შენგელია, რომელსაც კლუბიდან გამოსვლის შემდეგ ქუჩაში დახვდნენ და ფიზიკურად გაუსწორდნენ. სახლში დაბრუნდნენ და სახლთან მელოდებოდნენ. არ ვიცი ზუსტად რამდენი ადამიანი იყო, ორი მინიმუმი იყო. ალბათ იყო უფრო მეტიც, იმიტომ ყველა მხრიდან იყვნენ და ორი ნამდვილად ვიცი, რომ ერთ ადამიანზე მეტი რო მიყავდა. ეგვისაც ბეისბოლის ჯოხებივით რაღაც ეკავათან, ერთ ეკავათან ტრიფერისთან, ნუ მერე როცა დამაგდეს, მერე უკვე მერე არ ვიცი რამდენი მიყავდა. ორი მინიმუმ, იმიტომ რომ ბევრი ფეხი მხვდებოდა. რაც განოს რატო ეწინააღმდეგებიო რაღაც ეგეთის თქოს. და შეგახსენათ, რომ ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ თავს დაესხნენ ასევე გიორგი მუმლაძესაც. მუმლაძის ახლობლები და ოჯახის წევრები ამბობენ, რომ მას მარნეულში საკუთარ სახლთან უცნობი ნიღბიანი პირები სასტიკად გაუსწორდნენ. თავდამსხმელებმა გიორგი მუმლაძეს წაართვეს ტელეფონიც. სოფელში, მარნეულს არის სოფელ წერეთელში, ჩემ სახლში. ანუ ჩემს სახლთან რამდენიმე 30-40 მეტრში გააჩერა კამრმა, ჩაბურული იყო სუსის მანქანა. მე მივხვდი, რომ ესენი იყვნენ ჩემს სათვალთვალოდ. დავიწყე ვიდეო გადაღება, რა დროსაც გადმოხდა 4 ნიღბიანი, თავს დამესხა და დამწყო უმოწყალო ცემა. საბედნიეროდ ვერ მოახერხეს დიდი დაზიანების მოხდენა, რომ იქ მეზობლები გამოვარდნენ და გაიქცა ეს ხალხი, მაგრამ აი ეს ნაძირლების ნაგვები როგორ ბედავენ ჩემ პატარა შვილებთან ერთად. ყველა კოც მიმართო, განსაკუთრებით აი ჩემ რაიონიდან და სოფლიდან, ყველა დედას გიტირებს. როგორ უნდა ოჯახებში მისვლა და ბავშვების დაშინება, აი გაჩვენებს თქვენ რა. თქვენ ნაძირლებებო, თქვენ ჩმორებო, როგორ ბედავთ, აი როგორ ბედავთ, ხო? აი ეს დიდი ნაივანშვილის ბოლო დღეს, ეგ ნაბოზარი ადამიანი. დადის, ნიღბებით დადიან. ეს არის შიშის დათესვის ბრძოლა. ვის შეაჩინებს ვიცი თქვენ? როგორ შეიძლება ნიღბია სიმართლე დადის? ყოველთვის ღიად, ლაღად ჩვენ ვართ მართლები, ჩვენს ქვეყანაში ჩვენი და ჩვენ გავიმარჯოთ. ვერც ცემით, ვერც, აი რომც მომკლან, მაინც გაიმარჯოს. ეს იდეა, იდეა არის საქართველოს თავისუფლება, ევროკავშირში გაწევრიანება და საქართველოს ერთიანობა. საკუთარ მოქალაქეებზე ანგარიშწორების პარალელურად ქართული ოცნება საქართველოს ისტორიის გადაწერას ცდილობს. მართველი პარტიის დეპუტატი ბექა ოდიშარია 9 აპრილის ტრაგედიაზე სიტყვით იმეორებს ოფიციალური კრემლის ვერსიას. 35 წლის წინ, მაშინ როცა საქართველოს მოქალაქეები საკუთარი სიცოცხლის ფასად ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის იბრძოდნენ, ახალგაზრდები, რომლებსაც რუსთაველის გამზირზე რუსული ნიშნებით უსწორდებოდნენ, ოდიშარიას თქმით ჭყლეტაში მოკ
იყვნენ. ნატალი ჯახუტაშვილი ჩაგორთება პირდაპირ ეთერში ამ თემით. გისმენ ნატალი. ქართული ოცნების წარმომადგენელმა ნამდვილად შემზარავი განცხადება გააკეთა ერთ-ერთ სამთავრობო არხზე, როდესაც იხსენებდა 9 აპრილს განვითარებულ მოვლენებს. ბექაუდი შარიამ ერთ-ერთში გაიმეორა რუსული პროპაგანდა და არც მეტი არც ნაკლები საკუთარი ხალხი, საქართველოს მოქალაქეები, ქართველი პატრიოტები, რომლებიც იმ დღეს ქუჩაში თავისუფლებისთვის და დამოუკიდებლობისთვის გამოვიდნენ, დაადანაშაულა იმაში, რომ მსხვერპლი იყო იმ ღამეს თბილისში. ბექაუდი არიეს ამ განცხადებიდან შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ პარლამენტის წევრმა ან არიცის საქართველოს ისტორია, ან მიზანმიმართულად ცდილობს ჩვენი ქვეყნის ისტორიის გადაწერას. ოდიშარიამ პირდაპირ თქვა, რომ ჭყლეტამ იმსხვერპლა ხალხი რუსთაველის გამძირზე და ეს მაშინ, როდესაც საბჭოთა არმიამ სასტიკად დაარბია აქციის მონაწილეები, რუსმა ჯარისკაცებმა მოკლეს 21 დემონსტრანტი და სასტიკად უსწორდებოდნენ საქართველოს მოქალაქეებს. აქებს, თუმცა ბექაუდი შარია რუსეთის ბრალს საერთოდ ვერ ხედავს და აქეთ თავს ესხმის ქართველ პატრიოტებს და შეგახსენებთ, რომ ეს ის დეპუტატია, რომელიც აგინებს თავის კოლეგებს, ქალ დეპუტატებს საკანონმდებლო ორგანოში, რის გამოც მას საერთოდ საპატიო კონსულის წოდება ჩამოართვა ლატვიამ. ყველაზე მოწყვლადი სოციუმი ამ შემთხვევაში ღმერთმა დაიფაროს, მე ვარ 9 აპრილის მომსწრე და მე მახსოვს, მე არ ვიყავი 11 და 12 წელს, ვიყავი მართალია 14-15 წელს, მაგრამ ძალიან ძიმე იყო, როდესაც ის ეგრეთ წოდებული ჭყლეტა მოხდა და თქვენ იცით ხო, რამდენი ადამიანი იმსხვერპლა. როგორ შეიძლება, რომ პასუხისგებლიანმა ადამიანმა, თუ უკვე მართლა განზრახვა გაქვს, კეთილშობილური, თუ მართლა პოლიტიკური რაღაცა მიზანი გაქვს, არ უთხრა და არ მოუწოდო შენ შვილებს? ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ბექაუდი შარია არის ქართული ოცნების სახე, იმ ქართული ოცნების, რომელიც უკვე წლებია მოღალატეობრივ პოლიტიკას ატარებს, და ოპონენტები პირდაპირ აცხადებენ, რომ დღეს ქართული ოცნების წევრების გზავნილები და მესიჯ ბოქსები ერთ-ერთ შემთხვევა რუსეთის დუმის წარმომადგენლების განცხადებებს და ისინი ამბობენ, რომ ბიძინა ივანიშვილის გუნდი მუდმივად ანტიეროვნულ, ანტიქართულ ნაბიჯებს დგამს. სუფთარუსული პროპაგანდა იყო ერთ-ერთში. მეტი ამას არაფერი სახელი არ ქვია. ახლა მე არ ვიცი თვითონ რა უნახავს, რა არ უნახავს, საერთოდ არ მაინტერესებს. ეს რაც გუშინ ჩვენ მოვისმინეთ, იყო ერთ-ერთი, აი რუსული ტექსტბუქი იყო სუფთად. რა ჭყლეტოა ხალხო, ძალიან კადრები ნახე, ან წაიკითხე, რა ჭყლეტოა, რის ჭყლეტოა, იქ ხალხი დახოც ეს მიზანმიმართულად და შეგნებულად. შედარება როდიონოვის ფრაზეოლოგით, რომ 9 აპრილს იყო ჭყლეტა, კიდევ ერთხელ ემსახურება მათ მთელობას იმისა, რომ 9 აპრილი, რომელიც არის სიმბოლო რუსეთთან დაპირისპირების და დამოუკიდებლობისთვის ბრძოლის, მათ გარკვეულწილად გააბითურონ და ეს კიდევ ერთხელ ცხადყოფს იმასთან, თუ რამდენად გააზრებული აქვთ მათ რას აკეთებენ ქვეყანაში და როგორ მიიყავთ ეს ქვეყანა რუსეთისკენ. არ მიკვირს, რომ ამ ადამიანებისგან უკვე 9 აპრილის რევიზია ხდება რა და რუსეთის განწმენდა უნდა 9 აპრილის იმ დიდი, ასე ვთქვათ, მასობრივი ძალადობისგან და იმ მასობრივი ძალადობის იმიჯისგან, რაც იქ არის. ამიტომ ეს ხალხი არავინ აღარ არის. 1989 წლის 9 აპრილს რუსმა სამხედროებმა პირდაპირ ხოცვა-ჟლეტა მოუწყვეს ჩვენს მოქალაქეებს, თუმცა ქართული ოცნების დეპუტატი ბექაუდი შარია რუსეთის პასუხისმგებლობას საერთოდ ვერ ხედავს. საინტერესოა ამჯერად მისი უფროსები მას როგორ გაამართლებენ. მადლობა ნატალი. ეს ნატალი ჯახუტაშვილი იყო. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება. ნახვას.